Ზეწოლა მედიაზე მეცხრე არხი ჟურნალისტის დაშანტაჟებას სააგენტო ინფოცხრის დევნა და ზოგადი წინა საარჩევნო გარემო. ჟურნალისტებზე ზეწოლის ფაქტებს Associated Press-მა ვრცელი სტატია მიუძღვნა. მოგვიანებით პუბლიკაცია გამოაქვეყნა Washington Post-მა, The Republic-მა, Guardian-მა, აგრეთვე Huffington Post-მა და Promis-მაც. ავტორი წერს, რომ ინფოცხრი ჟურნალისტ კამერებით ადამიანების ჯგუფი ყველგანთან დახვდება და უაზრო კითხვებით აწუხებს. მეცხრე არხი ჟურნალისტ კი უშიშრობის სამსახურის თანამშრომლები კოლეგების თვალთვალს ავალებენ. მედია გარემოს გარდა სტატიის ავტორი საქართველოში წინა საარჩევნო ჩექმნილ პოლიტიკურ სიტუაციასაც აფასებს. იხსენებს პოლიტიკაში ბიძინა ივანიშვილის მოსვლას, მოქალაქეობის ჩამორთმევას, დაჯარიმებების სერიასა და სატელიტური თეფშების დაყადაღებას. ამავე პუბლიკაციაში მოყვანილია უშიშროების საბჭოს მდივნის კომენტარი, რომელიც მედიაზე ზეწოლის ყველა ფაქტს უარყოფს და აცხადებს, რომ საქართველოში სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშ არ არის.